მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და სალვადორ დალის ტარო. ასეთ თემაზე ყველაფერი კარგად იქნება, რისი თქმა უნდა ტაროს თქვენთვის. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. Დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ. Რა იცით, შეიძლება ისეთ ინფორმაცია გაჟღერდეს, რომელიც აი მართლა ძალიან გამოგადგებათ და პირდაპირ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. Ნახოთ აბა, რას გვეუბნება დღეს ტარო. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ექვს პოზიციად. Პირველი. Თქვენ ახლა როგორ გიყურებთ თქვენ ახლა თქვენი განცდები, თქვენი ფიქრები. ჩანს აი აქ. მეორე. გზა, რომელსაც მიუყვებით. Როგორ ხედავს აი ამ გზას? ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავს? მესამე. ფარული წინააღმდეგობები, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. მეოთხე. წარმატების გასაღები. რაში მდგომარეობს? რაშია წარმატების გასაღები? თქვენში. Ai rașii gîțile atru gamoi renut, ho? Rar zis bergeti tu gasagebi, rat sa gehmari batrom zarmatebas mi axiot. Mehute, gamona teba. Tkven schore bashi. Rugos guiravis bolos are sinatle. Ai ise, tkven tanac. Nahut sadaris ais gamona teba. Mekuse, mekuse, daros rceva. Akshiliba damgirdes triuli daros. Წრიული ტარო გვეხმარება გაგებაში თუ სად არის ესა თუ ის მოვლენა, სიტუაცია, გაჭედილი, ან წარსულში, ან მომავალში და ასე შემდეგ. Აი ეს დანიშნულება აქვს წრიულ ტაროს, წრიულ ტაროს. Ასე რომ თქვენთვის, თქვენს წინაშია სამი დასტა, სამი სახეობის დასტა. ოშო ძენ ტარო, სალვადორ დალის ტარო და წრიული ტარო. Საინტერესო იქნება. Პირველი, თქვენ ახლა, თქვენი განცდები. Ნახოთ, როგორ ჩანხართ. თქვენი ენერგიები ჩანს, თქვენი მიზანსწრაფვა ჩანს, თქვენი კონფლიქტური სიტუაცია ჩანს და კონფლიქტური ბუნება, ბრძოლის უნარი, რომ გინდათ რომ გაიტანოთ თქვენი. Და სხვათა შორის გეწინააღმდეგები ან ადამიანები, რომ არ უნდათ რომ თქვენი გაიტანოთ. ხო, თქვენი რომ გაიტანოთ. ხუთი ამოვიდა, ხუთი საერთოდ არის რაღაცა ცოტა ისეთი კონფლიქტი. სიყვარულში არის არამდგრადი სიყვარული, მეგობრობაში არის არამყარი მეგობრობა, წარმატებაში არის ცოტა ისეთი კითხვები და ასე შემდეგ. ხუთიანი არის ჩამოუყალიბებელი რაღაცა პროცესი. Akat ჩანს თქვენი აი ეს მდგომარეობა ცოტა არ იყოს, აი მერყევია, რაღაც არ არის მყარი სიტუაცია. Მეორე, გზა, რომელსაც მიუყვებით. გზა, რომელსაც მიუყვებით. თქვენთვის ცნობილია ეს თქვენი გზა, ჩამოყალიბებულია, კაფიოთ, რაც გინდათ. Იცით, რაც გინდათ უკვე? Ესე იგი, უკვე გათვლილი გაქვთ ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში, თქვენს გზაზე, რაც გინდათ. Თითოეული ნაბიჯი უნდა ქონდეთ გათვლილი. Სად დგავთ ნაბიჯებს, რაც გინდათ, რა სივრცეში გინდათ, რომ მოხვდეთ. აი ამ თქვენს ნაბიჯებს სად მიყავხართ, რამდენად თქვენია ის სივრცე, სადაც მიდიხართ თქვენი ფეხით. Მინდა გითხრათ, რომ აი ამ თქვენს ნაბიჯებს და შეკითხვა არის ასეთი, გზა, რომელსაც მიუყვებით. Ამ თქვენს ნაბიჯებს მიყავხართ იმ გზაზე, რომელიც არ არის თქვენი ჭეშმარიტი გზა. Ანუ თქვენი რჩეული გზა არ არის თქვენი ნამდვილი გზა. Ეს არის თქვენი, ასე ვთქვათ, მაწვალებელი გზა, რომელიც იქნება
და რომელიც არის, აი რაღაც დაბრკოლებებით სავსე. მიდიხართ დაბრკოლება, მიდიხართ დაბრკოლება, მიდიხართ წინააღმდეგობა. აი რაღაც გაწვალებთ ეს გზა. თქვენ თვითონ ვერ ხვდებით? Გაწვალეთ ეს გზა. ამიტომ უნდა შეცვალოთ რაღაცა, შეიცვალეთ კურსი, რადიკალურად შეიცვალეთ. Და არა მარტო კურსი, თქვენი აზროვნებაც, თქვენი მიდგომა რაღაცა საკითხების მიმართ. Ვნახოთ აბა სალვადორ დალი როგორ ხედავს ამ გზას. Თავისი პრობლემებით, თავისი ბარიერებით. Ვნახოთ. Თავისი ბარიერებით. Პირად ურთიერთობაში სირთულე გიჩანთ აი ამ გზაზე. Ხვდებით? Პირად ურთიერთობაში ჩანს სირთულე. Პრობლემები. Აბა კიდევ როგორ ხედავს აი ამ თქვენს არჩეულ გზაზე? თქვენს არჩეულ გზაზე ხედავს თქვენ დასახული მიზნისკენ სლას, მაგრამ ძალიან რთული გზით მიდიხართ თქვენი დასახული მიზნის მისაღწევად. Მინდა გითხრათ, შეგიძლიათ უფრო ადვილი გზაც, უფრო თქვენი გზა რო არჩიოთ. Რაღაცა რთული გზა გაქვთ არჩეული. აი წელში გაწყდომამდე ხართ, ძალიან რთულად მიდიხართ, თუმცა მიღწევა ჩანს. როდის მიაღწევთ რაღაც თქვენ ჩანაფიქრს? აი ამ თქვენი არჩეული გზით. Და რისი მოტანა შეუძლია აი ამ გზას თქვენთვის? Რისი მოტანა შეუძლია ამ გზას თქვენთვის? ეს არის მღელვარება, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერაში, ბიზნესში და საქმიანობაში. კარიერასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ვიღაც გიშლით ხელს. ვიღაც პიროვნება, რომელიც ძალიან უარყოფითად არის ჩართული აი თქვენ საქმეში. Შეიძლება მენტალურად გიშლიდეთ ხელს, აი აზრობრივად. შური, ბოროტება. რა გამოლეს ასეთ ადამიანებს, ხო ესეა? Კარგით, მაშინ მე ხა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს არ არის, ესე იგი შევთანხმდეთ, ეს არ არის თქვენი გზა. მეორე, მესამე, ფარული წინააღმდეგობები რაც უნდა იცოდეთ. Ფარული წინააღმდეგობები რაც უნდა იცოდეთ. სიყვარულთან დაკავშირებით, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ჩანს ფარული მზაკვარი ადამიანები, რომლებიც ხელს გიშლიან. ვიღაცას შურს თქვენი ურთიერთობა, ვიღაცას. აქ ჩანს თქვენი მწუხარება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ცხრიანი, აქ სამყაროს მხარდაჭერაა, სამყაროს ხელშეწყობაა. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით გამოსავალი არის. არის გამოსავალი და აბა რაში მდგომარეობს ეს გამოსავალი? პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობთ. რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახალი იწყება, ახალი ეტაპი. კოშკი ყველა დაროში რო კოშკია. კოშკი არის რღვევა, გრევა, განადგურება, რაც ასოცირდება გასუფთავებასთან, სივრცის გასუფთავებასთან, დანაგვიანებული სივრცის დასუფთავებასთან. ცეცხლი არის შესანიშნავი გამძმენდი და ასუფთავებს, ანადგურებს ნეგატიურ ენერგიებს. სწორედ ძალიან დროულია აი ეს კოშკი თქვენ ცხოვრებაში. სივრცე საჭიროებს გასუფთავებას უარყოფითი ადამიანებისგან, უარყოფითი და ნეგატიური ადამიანებისგან, ნეგატიური ენერგიებისგან. მეოთხე, წარმატების გასაღები. რა გასაღებს ფლობთ, რა ბერკეტებს ფლობთ თქვენ, რომ მიაღწიოთ წარმატებას? ნახოთ. სანამ თქვენ იმყოფებით აი ამ პირად ურთიერთობაში, აი ამ ურთიერთობაში, მანამდე წარმატება, ნუ დაიგვიანებს ყოველ შემთხვევაში წარმატება იმ ურთიერთობაში, რაშიც იმყოფებით თქვენ დღეს. გარდა იმისა, რომ ამ ურთიერთობაში იქნება პრობლემა, მეორეს მხრივ ეს ურთიერთობა შეგიშლით ხელს წარმატებაშიც. ვნახოთ სალვადორ დალი როგორ ხედავს ამ ურთიერთობას თქვენ წარმატებასთან დაკავშირებით. თქვენ გიჭირავთ ხელში გასაღები, რომელიც არის პირდაპირ თქვენი წარმატების გასაღები, მაგრამ
ეს იმ შემთხვევაში თუ აი ამ ურთიერთობიდან გახვალთ. Ეს არ არის თქვენი ურთიერთობა. Ვნახოთ სალვადორი როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. Ამ ურთიერთობას. Გამოსავალი. Გამოსავალი ამ ურთიერთობიდან არის თქვენი გასვლა. Თქვენი გასვლა და ისევ ჩანს აი ის კარიერა და აი ამ კარიერისკენ, თქვენი წარმატებისკენ სვლას აძნელებს სწორედ აი ეს თქვენი ურთიერთობა კონკრეტულ პიროვნებასთან. Ეს არ არის თქვენი ურთიერთობა, დაიმახსოვრეთ. Თუ თქვენ გამოხვალთ ამ ურთიერთობიდან, როგორ იქნება მერე თქვენი წარმატება, ვნახოთ. Თქვენი ცხოვრებიდან უნდა გაუშვათ ეს პიროვნება. Აუცილებლად ამ პიროვნებას მოაქვს თქვენთვის დიდი უსიამოვნება. Ამ პიროვნების გაშვების მერე რა მოხდება? Ну, დასრულდება ეს ურთიერთობა. Და ამ ურთიერთობის დასრულების მერე კარიერასთან კარიერას ისევ და ისევ ამოდის ამ ურთიერთობის დასასრული, ამ ურთიერთობის დასასრული, რაზედაც გეფიქრებათ თქვენს სამი არკანი ამოვიდა. Ეთქობა, ეს არის თქვენი უმთავრესი საფიქრალი, იმიტომ რომ ამაზე ბევრი ინფორმაცია მოდის და მოდის. Კარიერაზე მეტი, ვიდრე თქვენ კარიერაზე ფიქრობთ, იმაზე მეტი ფიქრები მოდის და ინფორმაცია პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Კარიერა მაინტერესებს, კარიერის ამოსულ თქვა თქვენ ცხოვრებაში. კარიერას უშლის ხელს გითხარით. ეს გასაღები გიჭირავთ ხელში, მაგრამ ვერ იყენებთ. აი ამის გამო, რომ თქვენი ფიქრები მიდის აი ამ თქვენი არასრულყოფილი, არასრულფასოვანი ურთიერთობის მიმართ, მისამართით. მეოთხე, მეხუთე გამონათება თქვენ ცხოვრებაში ნახოთ. როგორ ხედავს ამ გამონათებას და ჩანს კიდევაც გაშვება ყველაფერი ცუდის, ყველაფერი პრობლემის, ყველანაირი საფიქრალის გაშვება წარსულში. ეს არის რვიანი ციფრი, როცა კოსმიური და მიწიერი ენერგიები ერთად იბრძვიან თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. Ხდება გაწონა სწორება მიწიერი და კოსმიური ენერგიების. Აი რაღაცა გათანაბრება, რაღაცას უნდა მიხვდეთ. Აბა ვნახოთ თქვენ საით გადაიხრებით უფრო, მენტალურისკენ თუ მატერიალურისკენ. Აბა მაინტერესებს ერთი საით გადაიხრებით, იმიტომ რომ აქ ჩანს 8, რვიანი ციფრი. განვითარება საით მიდის თქვენი, მენტალური განვითარება. ისევ რვიანი ამოდის. Რვიანი ამოდის, ეს არის მოგზაურობა, ცხოვრებაში მოგზაურობა. მართალია ბარიერებით, ბევრი წინააღმდეგობებით, მაგრამ თქვენ აღწევთ ჩანაფიქრს. მიდი ხარ და სადღაც აქ ხარ და აი ერთი ძამით, აი აქ. ნახეთ პაცაცინა წერტილი. ჩანს, აი ნახეთ, აი აქ, შავი რომ არის. ეს ხარ თქვენ აი ამ გრძელ გზაზე. ძირითადი ის მტკივნეული, რაც ეს გველეშაპივით არის გაწოლილი, სადაც არ დასრულდება და გაუყვებით უფრო მერე უფრო ადვილად გაუყვებით გზას წარმატებისკენ და აი ამ დასახული მიზნისკენ, რაც თქვენ გაქვთ დასახული. და ბოლოს, ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, ზოგადად იყავით კომპრომისიანი, დამთმობი იყავით, მიმტევებელი იყავით. იმიტომ რომ თქვენგან ითხოვს სამყარო მეტ მოთმინებას, მეტ დათბენას, მეტ მიტევებას, რომ თქვენ უფრო გაგიადვილდეთ ცხოვრება. რომ გაგიითვეთ გული. აქ ჩანს მწვანე ფერი, მწვანე ხო გულის ენერგია, გულის ფერია, ხო? ანახატას ფერია. და ვნახოთ აბა სალვადორ დალი როგორ ხედავს ამ სიტუაციას. მე ექვსეს ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. Ну იქნებით მებრძოლი. Ისეთ რა ძალიან ისე ვთქვი ახლა, ну იქნებით მებრძოლი არა. ცხოვრება თვითონ ბრძოლა, მაგრამ ну იქნებით აგრესიული მებრძოლი. ამისით გმა მინდოდა. ჩანს აქ ადამიანი, რომელიც სულ ხმალს იქნევს, სულ რაღაცა იბრძვის.
თქვენ შეგიძლიათ რომ სიყვარულიც გამოიყენოთ როგორც ბრძოლის იარაღი. ამაზე დიდი იარაღი არ არსებობს. სიყვარული, რომელიც არის მაღალ ვიბრაციული ენერგიები. შეგიძლიათ სიყვარულით მტერსაც კი ჩააგებინოთ ხმალი ქარქაშში. ასე რომ არ გინდათ. აქ ჩანს ემოციური გარღვევა და ეცით რა არის გამარჯვებისკენ. Სიარული არ შეიძლება სულ რაღაცა ძალადობით, ხო? Სიყვარულით უნდა იაროთ. Აი ნახეთ ზომიერება. Აქ ჩანს კიდევაც თქვენი სვლა. Მართალია იმ დროში და იმ პერიოდში არ ეტევა ეს თქვენი ჩანაფიქრი, როცა თქვენ ფიქრობთ რომ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს, მაგრამ თქვენ აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს. Აქ ჩანს თქვენი ენერგია, თქვენი სურვილი. Ai ეს რაღაც ამ ფარველი ანგელოზის ფარველობა და აგრეთვე აქ ჩანს კონკრეტული ვიღაც პიროვნება ჩანს თქვენ ცხოვრებაში მასთან ერთად გაივლით რაღაცა გზას და ეს არის გზა წარმატებისკენ ეს არის გზა წარმატებისკენ და სურვილების მიღწევისკენ ნახოთ ეს არის მე-19 არკანი არა მე-14 არკანი გოცრა შემეშალა წარმატება სულ ახლოს არის თქვენთან. Თავარია ის დაინახოთ და შეიგრძნოთ. Სულ ახლოს თქვენ თითქოს დაბნეული ხართ. რაღაცნაირად გონიათ რომ არაფერი არ გამოდის. Სულაც არ არის მასე. Წარმატება არის ძალიან ახლოს. Მოეშვით, მოახდინეთ კონცენტრირება. თქვენს თავზე, რაღაც მედიტაციური ტექნიკა, ესე ჩაატარეთ, ან ლოცვები, ან რაღაცა. Განმარტოვდით და თქვენ მიხვდებით რომ გამოსავალი არის ძალიან ახლოს. Და აი სწორედ ის გამოსავალია ის ბერკეტი. Რომელზედაც ვსაუბრობდით ზღან ოქროს გასაღების სახით. Ეხლა ნახოთ სად არის თქვენი ბედნიერება, რაზედაც ვსაუბრობთ. ყველაფერი კარგად იქნება, რისი თქმა უნდა დაროს თქვენთვის. Ნახოთ სად არის აი ეს ყველაფერი კარგი, ყველაფერი კარგად რო იქნება. აი სად არის, რამდენად ახლოს არის თქვენთან, ნახოთ. რამდენად ახლოს არის თქვენთან აი ეს ყველაფერი კარგი. Რომელსაც ასე ელოდებით. Მეორეც ამოვარდა მეორე არგანი. Რაღაც ერთი მტკივნეული პერიოდი მთავრდება, შეიძლება უკვე დასრულდა კიდევაც და ეს გაუშვით წარსულში. Ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ეტაპი. Ახალი ეტაპი ასეთნაირად ჩანს. Წარმატებების რიგი. Ცხრიანის კვერთხები რომელშიც უნდა იმოქმედოთ საკუთარ თავში დარწმუნებულმა რომ ეს არის თქვენი სიტუაცია უნდა გაითავისოთ რომ ეს არის თქვენი თქვენ გეკუთვით რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდებით ან შეიძლება რაღაცა შემოთავაზება იყოს ან რაღაცა იყოს და იცით უკანიხევთ რომ არ გინდა თავის ადგება ან თქვენი თავის იმედი არ გაქვთ სულ ტყუილად გადადგით ნაბიჯი ეს არის თქვენი სივრცე ეს არის თქვენი საქმე გადადგით ნაბიჯი ყველაფერი კარგად გამოვა. Ნახეთ, მიზნები მიღწეული, ყველა კვერთხი არის აყვავებული, გაფოთლილი, შეფოთლილი, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი მიზნები მიღწევადია. ყველაფერი კარგად იქნება მართლაც, სწორედაც რომ აქედან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Უბრალოდ თქვენ უნდა მისცეთ შანსი აი ამ ყველაფერს, რომ იყოს კარგად. რაც შეეხება ამ არგანს, ნახეთ, მარჯვნივ იყო გადახრილი. Ეს მოდის თქვენთან. Ეს არის ღვთის ფარველობა, სამყაროს შეწევნა და ეს ორივე ერთად უკვე მეტი რა გინდათ. Ამაზე კარგი ინფორმაცია. Სიტუაცია, რომელშიც უნდა შეხვიდეთ მალე. Სიტუაცია, რომელშიც უნდა შეხვიდეთ მალე და სამყაროს თანადგომა. ჩანს აი ასეთნაირად. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ. Კიდევ გეუბნებით. Ძალიან მტკივნეული წარსულის დასასრულის მერე, აი ძალიან მტკივნეული წარსულის დასასრულის მერე ეს უკვე წარსულშია გადასული. წარსულშია ეს გადასული, იმიტომ რომ გადახრილი იყო მარცხნივ. იწყება ახალი პერიოდი, აი ეს. ამისი გამოჩენაც კი არ მინდავს ჩავაბრუნებ აქ. აი გამოჩნდა ეს თქვენთვის. ყველაფერი კარგად იქნება, ნამდვილად ამას დაუდასტურა. ოშო ძენ ტარომაც, წრიულმა ტარომაც და სალვადორ დალის ტარომაც. აი ნახეთ სალვადორ დალის ტაროში კი ეს ამოვიდა. Წარმატება ძალიან ახლოს არის თქვენთან, აი.
უბრალოდ ეს უნდა დაინახოთ და ამას დაინახავთ. აქაც რვიანის აქაც ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ხო, ესეც ცხრიანის კვერთხებია სხვადასხვა, უბრალოდ სალვადორ დალის თვალით ნანახული. ეს კიდე ჩვეულებრივი ტაროა კლასიკური. Ასე რომ შემოკარგებო, თქვენ გელოდებათ მართლაც სერიოზული წარმატება. Თავარია რომ არ დაიხიოთ უკან. Თქვენია ეს. Თქვენი შეიგნეთ, თქვენია ეს. Იმიტომ რომ სამყაროს მხარდაჭერა გაქვთ და აქ უკვე ორი აზრი არ არსებობს, რომ ეს ამ საქმეში თქვენ კარგად იგრძნობთ თავს. Კარგით, მოკლედ აი ესეთ ინფორმაცია მოვიდა. თქვენთვის გამოხატეთ მადლიერება ამ შვენიერ ინფორმაციის საპასუხოდ, სანაცვლოდ, როგორც მადლიერების გამოხატვა, აი ესეთნაირად გამოხატეთ მადლიერება ტაროს მიმართ. Ეს მეც მახალისებს ეს თქვენი მადლიერება, თქვენი თითოეული ლაიკი და მატებს მოტივაციას, რომ ყოველდღე აი ესე ვისაუბრო თქვენთან. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ ხართ ჩემთან, რომ იწერთ ტაროს არხს. ვინც იწერს, ვინც ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც ახლა იწერთ, ყველას დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ეს მარტო ტაროს გაშლა არ არის, ეს არის ფსიქოლოგიური საუბარი, რომელიც ადამიანს აახლოებს ჭეშმარიტებასთან. Და ამასთან ერთად პლუს დამატებული ტაროც, წარმოიდგინეთ, ორმაგად მე და შემკითხველი ვუღრმავდებით აი რაღაც სიღრმეებს, გესმით, აი რაღაც მოვლენებს და ასეთნაირად ვიგებთ ჭეშმარიტებას, ნამდვილ ინფორმაციას და სინამდვილეს. Ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით უფრო გაფრთხილებული და ეს იმას ნიშნავს, რომ იქნებით შეიარაღებული. Რაღაცა მომენტში უკვე აღარ იქნებით ისე რაღაცნაირად სტრესულ მდგომარეობაში არ აღმოჩნდებით, იმიტომ რომ ეს იქნება უკვე თქვენთვის მოსალოდნელი და იქნებით თქვენ ზად. აი ესე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. შვენიერი მეგობარია, მინდა გითხრათ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. გისურვებთ წარმატებებს, ბედნიერებას და კარგად ყოფნას. მომავალ შეხვედრაში.